ჩვენი სიყვარულის ისტორია დაიწყო ანსამბლში. ვა. ცოტა. პროფესია. დავიღალეო ცოტა და ამოვისუნთქებ 1-2 წუთი და მოდი ბექამ გვითხრას მაშინ ბექა როგორ გაიცანით საინტერესოა თქვენი მეორე ნახევარი აღნიშნავთ თუ არა დღევანდელ დღეს მე უკვე თქვენი შეკვა ისე შევაფასე რომ რაღაცნაირი ქიმია იგრძნობა თქვენს შორის და ალბათ ეს ზუსტად სიყვარული გეხმარებათ იმაში რომ თქვენი პროფესიული საქმეც ჩინებულად აკეთოთ ნამდვილად ჩვენ ანსამში გავიცანით ერთმანეთი დღემდე ანსამში მოღვაწეობთ ერთად რამდენი წელია საინტერესო რაც ერთად ხართ მეცხრე წელია ეხლა. ვა. რაც ერთად ვართ და დღემდე ამ საქმეში ვართ. აი დაინახეთ და ეს მოგეწონათ ეს ერთი ერთი ნახვი. პირველი ერთი შეყვარება იყო თუ? აა ესე მახსოვს ჩემ ბიძაშვილი მივიყვანე პირველად რეპეტიციაზე. დიახ. იქ ვნახეთ პირველად ერთმანეთი. რატომღაც ვთვლი რომ ეს იყო ორმხრივი, აი ხო რო შეხედავ ადამიანს და რაღაც ემოციები რო წამოვა, ხო ეს იყო ჩვენს შორის ანუ ერთნაირად მე პირველივე დღეს ხო პირველივე დღეს აი ხედავ შემდეგ ანუ მოხდა ჩვენ შორის კომუნიკაცია უფრო მეტად დავახლავდით მე ბექას კონდა გასტროლები ძალიან დაემთხვა ამიტომ მალევე შევუღდით აჰა პირველი პაემანი თუ გახსენდებათ პირველი პაემანი ესეც იყო ალბათ გასტროლამდე რამოდენიმე დღით ადრე აჰა ამიტომ გადავწყვიტეთ მალევე შეუღლება რო ძალიან ემთხოვდა ეს კონცერტები რაღაცეები ერთმანეთს ვერ ანუ ვერ ნახულობდით ისე ხშირად. აჰა. და ბექა სად დაპატიჟე პირველ პაემანზე თამარი. რაღაც ეს იყო რაღაც ოჯახური გარემო თუ კლასიკურად კაფეში. არა, ღია სიმწე ამჯობინე უფრო ჩვენ აი ზღვისპირა ქალაქი ვართ და სანაპირო რესტორანი ჩვენი. აჰა, რომანტიკული გარემო რესტორანი და რომელმა დაიგვიანეთ, აბა, პირველ პაემანზე. ფათაშორის არც ერთმა. არც ერთმა. აი ერთად შევხვდით, აი ის იქიდან მოდიოდა მე აქედან და ზუსტად შევხვდით ერთმანეთს. თქვენ ისე სინქრონულად იცეკვეთ, რომ დარწმუნებული ვარ არც ერთი არ. მაინტერესებს პირველ პაემანზე იცეკვეთ თუ არა, თუ უკვე ცეკვა ყელში გქონდეთ ამასთან და მხოლოდ ისაუბრეთ. კი, ალბათ უფრო საუბრით შემოვიპარგლეთ. ანუ საღამოს ვალსი არ ქონდიათ, ხო? აი, უკვე მერე იყო. აა, ეს მერე იყო, ესე. რა მაინტერესებს იცით, აი პროფესიული თვალსაზრისით თქვენ ანსამბლში ცეკვავთ, რამდენად კარგია იყოთ, ვთქვათ, ცოლკმარი ერთად ერთ სამსახურში თუ ეს პირიქით ხელს გიშლით საერთოდ? არა, არანაირად ხელს არ გიშლის, ფიქრობ, უფრო მეტად გადანაწილებული გვაქვს. აი ყველაფერი შეთავსებული ერთმანეთში, უფრო მეტად გვესმის ყველაფრის, ანუ ერთ ამ ბავში რო ვართ, ხო, იქით განდანაწილებული ერთ დროს გამოვდივართ, შევდივართ სახლში რაღაც, უფრო მეტად თავისუფლად ვართ და არანაირად ხო. ანუ სამსახურში კომფორტულად ხართ ურთიერთობაში. კი. აი ბავშვების სტუდიაც გვაქვს და იქაც ერთად მუშაობთ და იქაც ერთად ვართ გოგონებთან, ბიჭებთან. ა საკუთარ ბიზნესშიც ერთად ხართ და მოკლედ ამას აკეთებთ ერთდროულად. სამაგალითოდ წვილი ხართ, იმიტომ რომ შესაძლებელია თან საქმე აკეთო და თან კონდეს ოჯახი. რა არის ამ ყოლაფრის საიდუმლოება? საიდუმლოება. აი როგორ ახერხებს უნარიანობა მაინც ერთმანეთის სიყვარული ურთიერთგაგება? აი სიყვარულში რას გულისხმობ? აი ცოტა რომ დავუკვირდეთ, იმიტომ რომ მაგალითი რომ მივცეთ სხვა ადამიანებს. ერთმანეთის მიმართ სიყვარული ძალიან მნიშვნელოვანია ურთიერთგაგე. ყველაფერს ხომ მოიცავს ახლა ეს კომპრომისზე წასვლა მე და გიორგი საუბრობდით. თუნდაც დათმობა იყოს რაღაც ის ერთმანეთში უნდა გესმოდეს, გაუწიოთ ერთმანეთს. ანგარიში. ხო, გაუგოთ ერთმანეთს რაღაცეებში და კონფლიქტების დროს როგორ კონფლიქტებიც არის რა. რომელი დამთმობი? უფრო ბექა. ან რომელი იწყებს კონფლიქტს? ყოველთვის მე ვიწყებ თითქმის. და ბექა გითმობს ესე. ნუ ეს ესეთი ოჯახური ისტორია თითქმის ყველგან ეკრეა. ბექალი იწყებს. ამ რუტინულ სიტუაციებს, რუტინულ მომენტებს როგორ ფანტავ ხოლმე გულისხმობ ჭირდება თქვა სიყვარულის დღე ვალენტინობა და ასე 8 მარტი 3 მარტი ასეთი დღეები ჭირდება შენ თუ უბრალოდ შეგიძლია ერთ დღეს შეახო კარი მოკიდო შენს მეორე ნახევარს ხელი და რაღაც მოუწყო რომანტიკული თავგადასავალი ეს ყოფილი ერთ შემთხვევა და აი ჩვენ მაგალითად მე პირადად სიტყვებზე მეტად გამოხატავ ანუ საქმით და ხო რა შემიძლია მაგალითად არ უთხრა სიტყვებით და ისე ვაგრძნობინებ რომ ყველაფერს ხვდება რა ერთმანეთის
აი ცხელიცაც კი უსიტყვო ესე იგი იცი რა უხარია ეხა TikTok-ზე რო ვიდეო რგოლი არის ხომ გავრცელებული ხო ის თვალდახუჭული რო ეკითხებიან და წყვილები რო პასუხები სასიამოვნო იქნება და ეხა ეგეც რო გვეცა და მსგავსი თამაში გავრცელებული რო გახედავ და გაგეღიმება ორივე რო ხდები რა ეხა მთავარ მომენტს უნდა შევეხო ყველა წყვილის ურთიერთობაში ეს არის ეჭვიანობა. საკმაოდ აქტიური ადამიანები ხართ ორივე. ალბათ ანსამბლში ბექას უწევს სხვა გოგონასთან ერთად ცეკვა, შენ ალბათ სხვა მამაკაცთან ერთად თვითონ ბიზნესშიც იკვეთებით ხოლმე ალბათ სხვადასხვა სიტუაციაში. რამდენად ეჭვიანები ხართ ორივე და როგორ უმკლავდებით, თქვათ, ბოროტ აზრებს. ეს პერიოდი აღარ არის ეს ეჭვიანობის ამბავი და რაღაც ეგეთი. ისე იყო ადრე? აა, შეიძლება და ეხა ასაკსაც ხო გააჩნია ხა მე რო გა რო გავყევი ბექას ცოლად ვიყავი, ან 19 წლის ხდებოდი და ვფიქრობ ცოტა პატარაც ვიყავი და რაღაცებს უფრო მეტად ვერ ვიაზრებდი, ან უფრო მეტად ისეთი აი როგორ გითხრათ, ეხა უფრო დინჯად შევხდე შეიძლება რაღაცებს, მაგრამ ეს ეჭვიანობის ამბავი ცოტა გაზვიადებულია, მაინც არ ამგონია საეჭვიანოდ რაღაცა აი აქამდე მივიდა. ეტაპი აქვს ურთიერთობაში. აბა რა ფაზები ეგ ჩვენ ისეთი პერიოდები და ისეთი დრო გვაქვს უკვე გამოვლილი და გადავლახეთ ეს ყველაფერი, რომ მაგას ეჭვიანობას ვიცხადეთ. აბა რა მაგალითად კონკრეტული მაგალით რომ მოგიყვანო გაუშვებ თქვათ ბექას გასტროლებზე მარტო ბექა დადიო და გასტროლებზე იოგი რა მაგას არ ქონდა არანაირი პრობლემა და დღემდე შეუძლია რომ ჩოვლებრა წა მოკლედ გამოცხადეთ ყველანაირად და მე შევაფასე რომ აქ არის ნამდვილი სიყვარული სამაგალითოა ამათი ურთიერთობა და სწორედ ამიტომაც არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები მე მაინც მინდა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ერთი რამე ისტორია თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ სასიყვარულო თქვენი ურთიერთობიდან თქვათ ისეთი რომელიც არა ორდინალურია, რახან დღეს ვალენტინობაა და რახან ასაკს შევეხე. დაახლოებით ალბათ ისევ 19-20 წლის ასაკში, რატომღაც ცოტა რომანტიკული ცვარ, ცოტა არა შეიძლება ძაანაც. ბექას მახსოვს მაშინაც გასტროლზე იყო და რატომღაც ხშირად ემთხოვდა მისი დაბადების დღე, მაგრამ ეს არისო ვალენტინობა. უბრალოდ სასიყვარულო ისტორიას რახან შევეხეთ, აქედან გამახსენდა. ეს იყო ბექას დაბადების დღე. ბექას აქვს 3 აპრილს და მე მაქვს 5 აპრილს. აი, ეხაც ვემთხოვით რაღაცნაირად და ხო, ასაკითაც სტოლები ვართ და მახსოვს ჩვენთან ეზოში გაუკეთა ესეთი გული. აი, ძალიან ბავშვურად, ეხა ძალიან კივეცინება, მაგრამ იმ დროს იყო რაღაცა ძალიან ისეთი შთამბეჭდავი ჩემთვის. ასე ვავლენდი რაღაცნაირად და ეს უფრო გამახსენდა ეხა ამ წამს. ეხა ძალიან სახალისოდ მახსენდა. ეს დანთებული გული, გული დანთო რაღაცა და მე გასტროლზე ვიყავ, გამომიგზავნა ეს ყველა. ხო, და ისე მივოცე დაბადების მომენტებოდა ბექა ალბათ. ხალისგან მსგავსი ქცევა. ხო. ძალიან. ხშირ შემთხვევაში არა მარტო მამაკაცისგან, არამედ ქალისგანაც უნდა იგრძნობოდეს და მე მივესალმები მსგავს ქცევას, იმიტომ რომ სიყვარულს სქესი არ გააჩნია, იმიტომ რომ ერთმანეთს როცა ვაფასებთ, გვიყვარს, ყველაფერი გვემეტება იმ ადამიანისთვის. კი, ნამდვილად ეს. თქვენი სიყვარულის ნაყოფი რამდენი წლის არის? ილია არის 8 წლის. 8 წლის ხდება, 7 წლის არის ახლა. უკვე ძალიან დიდი ბიჭია. ისეთი აქ მეგობრები ვითვართ უკვე და ძალიან ჩემი აი ბექა რო ამბობდა ესე კონტაქტი იმასთანაც გვაქვს მიხვდი შეიძლება რაღაცები არ უთხრა რა უხსნა მაგრამ თავისი ცდება ძალიან დიდი და როგორც უფროსი ისე საუბრები კი ძალიან ცოტა ისეთი ძალიან სხვანაირი ბავშვია ძალიან საყვარელია და ძალიან ჭკვიანია მამის ამპლუაში როგორ გზნობ თავს რავი თავიდან ცოტა გამიჭირდა ანუ ვერ გავიაზრე კიდე რამოდენიმე თვე მქონდა ესეთი შეგვეძინა ბავშვი და აი მე დრო და დრო აი ყოველი წელს რამდენი წელიც გავა უფრო იაზრებ რომ უფრო მეტი პასუხი მსგებლობა და შორეული მიზნები და ცოტა ისე ფიქრობ მე მომავალზე სხვანაირად უყურებ ყველაფერს ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა არტისტებთან ბექა სარჯველაძე, თამარ დავითიანი ამ სინქრონულ ცეკვაში რომელიც მათ სპეციალურად დიდი შესვენებისთვის დადგეს ყველაფერი იგრძნობოდა ქიმიაც, სიყვარულის ურთიერთობაც, ურთიერთგაგებაც და მე ისღა დამჩენია, გისურვოთ ტკბილად შეაბერდით ერთმანეთს. ასევე მე